ქართობის თეატრის მიმართ მაქვს განსაკუთრებული გრძნობები. სიყვარული, სითფო, მშობლიური. გარდა იმისა, რომ ძალიან მიყვარდა ყოველთვის თეატრი და მათ შორის ბათუმის თეატრი, ბავშვობი და თქვენ წარმოედინეთ ვესწრებოდი ამ თეატრის სპექტაკლებს და ყოველთვის ყავდათ შესანიშნავი დასი. დიდი მსახიობებისგან შეკრებილი დასი. შემდეგ გასტროლებზე არაერთხელ ყოფილა რუსთაველის თეატრთან ერთად და მიმიღია ბათუმელების დაში და სითბო. და შემდეგ ბოლოს, რამდენიმე წლის წინ, ესეთი ბედნიერება მერგო წილად, რომ მიმიწვია ბათუმის თეატრმა ერთ-ერთი მთავარი როლი შესაძლებლად მათ სპექტაკლში. და ამიტომ ეს თეატრი თავისი მსახიობებით, თავისი რეჟისორებით, ტექნიკური პერსონალით ჩემთვის უახლოესები და მშობლიურები გახდნენ. ამიტომ მათი წარმატება ჩემი წარმატებაც არის. ჩემო ძვირფასებო, საყვარლებო, გისურვებთ უზარმაზარ წარმატებას.